Denulta da განსახლების მინისტრმა და იმერეთის გუბერნატორმა იმერეთის რეგიონში სოფლად სახლის პროექტის ფარგლებში დენილი ოჯახებისთვის შესყიდული სახლები მოინახულეს. ისინი აფხაზეთიდან დენილ 6-სულიან ოჯახს ესტუმრნენ, რომელსაც სამინისტრომ წყალტუბოში კერძო სახლი, საკარმიდამო ნაკვეთი და 2 ჰექტარი ხეხილის ბაღი შეუძინა. სეზარ სუბარი ასევე იმყოფებოდა აფხაზეთიდან დენილ კიდებერთ ოჯახში, რომლისთვისაც სამინისტრომ ხონის რაიონში კერძო სახლი და ხეხილის ბაღი შეისყიდა. Ძალიან წარმატებული პროექტია მარტო იმერეთის რეგიონში 200-ზე მეტი სახლი არის ნაკეთი სოფლის ახლოს პროექტში და უმრავლეს ამ სახლს თან ახლავს ინფრასტრუქტურა რომელიც შემოსავალს უჩენს ადამიანს აქვს მიწა მათ ოჯახი სადაც ამის წინ ვიყავით 2 ჰექტარზე მეტი მიწა აქვს გაშენებული ბაღები სახნავი ამხელა ოჯახი ცხოვრობდა ერთ ოთახში და ეხლა უკვე ამხელა ორსართულიანი სახლი აქვს მაგ და ავტომობილი მაყოფილები არიან ძალიან და ეს პროგრამა გაგრძელდება კიდე მომავალშიც